მოგესალმებით ეთერში ბარიერი ომის 62 დღე რუსეთის განსაკუთრებული წარმატების გარეშე აღმოსავლეთის ფრონტზე რუსეთი უშედეგოდ უტევს უკრაინელები სულ უფრო მეტ შეტევას იგერიებენ წარმატებით და არის მოლოდინი რომ მალე ისინი კონტრშეტევაზე გადავლენ რა ხდება უკრაინაში დაიწყება თუ არა ომი მოლდოვაში და მიიტანს თუ არა შეტევას რუსეთი ამ ახალ წერტილზე ახალ ქვეყანაზე ცელდება ამის შესახებ ინფორმაცია, თუმცა ამ ინფორმაციას ავრცელებს ერთად უკრაინული დაზვერვა და მისი წყაროები, თუმცა დასავლელი ექსპერტები ამბობენ, რომ რუსეთს აღარ დარჩა იმის რესურსი, რომ კიდევ ერთ ქვეყანაში წამოიწყოს სამხედრო მოქმედებები, რეალურად მოლდოვაში სამხედრო კამპანიის დაწყება იქნება უკრაინაზე კიდევ ერთი მხრიდან შეტევის გზა, თუმცა რამდენად გამოუვა ეს რუსეთს ძნელი სათქმელია, უფრო სწორად ადვილად სავარაუდოა, რომ ეს მას უბრალოდ არ გამოუვა. რა ხდება ფრონტზე და რა ხდება რუსეთის გარშემო მთელ მსოფლიოში ამ ქვეყნის წინააღმდეგ ყველა გაერთიანდა და მას უფრო ცოტა მოკავშირე რჩება რუსეთი, რომ უნდა დამარცხდეს. ეს არის უკვე ამოცანა ამერიკისთვის და მისი პარტნიორებისთვის, ღიად გაცხადებული ამოცანა, რომლისთვისაც ისინი ძალებს და რესურსებს არიშურებენ. რა თქმა უნდა, ამ თემაზე ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში, ვისაუბრებთ ქვეყნის შიდა პოლიტიკაზეც, რა ჭირს ჩვენს ხელისუფლებას და რატომ არის ის დღემდე, რატომ თვლის დღემდე უკრაინის ხელისუფლებას მთავარ მტრად და ოპონენტად. ამაზე ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, ჩვენ სტუმრებთან ერთად. ასევე გაცემას კი ვიწყებთ ექსპერტ გია ჯაფარიძესთან საუბრით უკრაინის თემით და რუსეთის თემით, რომელიც სულ უფრო მძიმე მდგომარეობაშია ომის დაწყებიდან 62 დღეს. მე მივესალმები ბატონ გიას, მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. გია, მოდი შევაფასოთ 62 დღე და ის, სადაც აღმოჩნდა ახლა რუსეთი. საერთაშორისო თვალსაზრისით დავიწყოთ და ფრონტის ამბებზეც თუ გნებავთ მოგვიანებით ვისაუბროთ, მაგრამ მოდი საერთაშორისო კონტექსტზე ვისაუბროთ, სულ უფრო მეტი მტერი და სულ უფრო ნაკლები მოკავშირე. მე მაგალითად ასე დავარქმევდი რუსეთის დღევანდელ მდგომარეობას. თქვენი შეფასება გვითხარით, თუ შეიძლება, დღეს სად არის რუსეთი? ხო, ნუ ყოველ რაც, ანუ ომის დაწყების დღიდან ყოველი შემდეგი დღე რესურსებით მდიდარი, მსოფლიოში ალბათ ყველაზე დიდი, თქვა, ტერიტორიული თვალსაზრისით სახელმწიფო, რესურსებით მდიდარი და ტერიტორიით დიდი სახელმწიფო, არც ადამიანური ანუ ადამიანური რესურსებითაც არ არის, ხო? ღარიბი ასეთი სახელმწიფო ყოველ დღეს სულ უფრო უახლოვდება იმ მდგომარეობას, რა მდგომარეობაშიც არის კიდევ ერთ სახელმწიფო, ჩრდილოეთ კორეა. ჩრდილოეთ კორეასაც აქვს ბირთული იარაღი, ისევე როგორც რუსეთს. იქაც უყვარ ბელადი, ისევე როგორც რუსეთში. მაგრამ ეკონომიკური თვალსაზრისით რუსეთი ხდება ისეთივე ჩამორჩენილი, გახდება ძალიან მალე, როგორიც არის ჩრდილოეთ კორეა. რასაკვირველია, ამას ჭირდება დრო, სანქციებს ჭირდება დრო, რომ იმუშაოს. რუსეთი მიდის ისეთივე საერთაშორისო იზოლაციაში, როგორშიც არის ჩრდილოეთ კორეა. თქვენ მართალი ბრძანეთ, ფაქტობრივად რუსეთს აღარ რჩება მოკავშირეები იმ რამდენიმე სახელმწიფოს გარდა, სადაც ჯერ კიდევ არის ავტორიტარული ან ტოტალიტარული რეჟიმი, ან კიდევ არის რეჟიმები, რომელიც პირდაპირ არის მხარდაჭერილი. გია, მინდა პოსტსაბჭოთა სივრცის ამბები გავარჩიოთ ცოტა. ყაზახეთი იყო ძალიან ესეთი აღმოჩენა ბევრისთვის. ყაზახეთი არ დგას დღეს რუსეთის გვერდით, მიუხედავად იმისა, რომ ის არის ევრაზიული ეკონომიკური გაერთიანების ოდეკაბეს წევრი და ძალიან უკმაყოფილოები არიან რუსები იმით, რომ ყაზახეთი შეიძლება ესე პირდაპირ არ შეუერთდა სანქციებს, მაგრამ რუსეთს არანაირად არ ეხმარება სანქციების გვერდის ავლაში და ესე ცნობილი ტელე დაპირისპირებებიც მოყვა, ხო, ყაზახეთის თემას. ანუ რუსეთი რჩება შთაბეჭდილება, რომ მას პოსტსაბჭოთა სივრცეშიც არ ეყოლება ერთგული მოკავშირები. არ ვიცი, სომხეთი ალბათ უფრო მეტად დარჩება მის მოკავშირედ, თუმცა მოდი აი ამ თვალსაზრისით რომ შევაფასოთ, ხო, რა იყო აი ამ 68 დღეში მოულოდნელი?
თქვენთვის და რუსეთისთვის შესაბამისად? ახლა ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ ალბათ იმ პოზიციერებით, რასაც აკეთებენ პოსტსაბჭოთა სახელმწიფოები ბალტიის ქვეყნების გარდა, ხო? საერთაშორისო. უნებრივია, ესეთეს სივრცე ძირთ. ვერ ვიტყვით, რომ იგივე ვთქვათ სომხეთი არ ყოფილა ყოველ შემთხვევაში შემთხვევა, სადაც სომხეთმა რუსეთის მხარდაჭერა დააფიქსირა. იქ სადაც მაგალითად საქართველო აფიქსირებდა უკრაინის მხარდაჭერას და ღიად გამოდიოდა რუსეთის წინააღმდეგ, სომხეთი შეიძლება ღიად რუსეთის წინააღმდეგ არ გამოვიდა და მხარდაჭერა ღიად ვერ დააფიქსირა უკრაინის მიმართ, მაგრამ რუსეთის მიმართაც მხარდაჭერა არ დააფიქსირა. ამიტომ იგივე სომხეთთან მიმართებაში მაინც, ესე იგი, უფრო ფრთხილი ვიქნებოდი. არ ჩანს, სომხეთი ძალიან კარგად აცნობიერებს რა მდგომარეობაში ჩაიგდო რომ თავი ამდენი ხნის განმავლობაში გატარებული პოლიტიკით და ძალიან კარგად აცნობიერებს თუ რას ნიშნავს ომი უკრაინაში, გლობალურად რას ნიშნავს, რეგიონალურად რას ნიშნავს და მისთვის რას ნიშნავს. ცენტრალური აზიის სახელმწიფოებს თუ დავაკვირდებით, მხოლოდ ადამიანის უფლებათა საბჭოში რუსეთისთვის ხმის უფლების შეჩერების შემთხვევა იყო, როდესაც მათ ყოფილმა საბჭოთა ხუთმა რესპუბლიკამ მხარი დაუჭირეს რუსეთს. ეს შეიძლება იმითაც იყო გამოწვეული, რომ ადამიანის უფლებათა საბჭო, ეს მაინც ავტორიტარული სახელმწიფოებია, ესენი არ არიან დემოკრატიები და შეიძლება ეს იყო ნაკარნახები, შესაძლებელია რუსეთმა უფრო მეტი იმუშავა ამ ქვეყნებთან, იმიტომ რომ წინა კენჭისყრებში, ხო, წინა სხვა კენჭისყრები, რომელიც იყო გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალურ ასამბლეაში, იქ მათ არ დააფიქსირეს რუსეთის მხარდაჭერა. ხა თქვენ ბრძანეთ ყაზახეთის შემთხვევა. ყაზახეთი განსაკუთრებული შემთხვევა ალბათ, იმიტომ რომ ის რუსეთის მჭიდრო მოკავშირე იყო და რამდენიმე თვის წინ, როდესაც მის ტერიტორიაზე იყო პრობლემები, რუსეთმა შეიყვანა ოდეკაბეს ჯარები შევიდა და რა ვიცი, აყვედრიან კიდევაც დღეს, რომ აი თქვენ გადაგარჩინეთ და მაშინ ცოტა ვერ გავიგეთ რა ისტორია მოხდა სინამდვილეში და ყაზახეთში რასთან მქონდა საქმე და ახლა აი არც უფრო ნათელია თუ არა რა მოხდა პრინციპში. ხო, მე ასე ვიტყოდი, რომ ყაზახეთი რეალურად არასდროს არ ყოფილა რუსეთის მოკავშირე. პრინციპში ყაზახეთს ჰქონდა ყოველთვის თავისი პოლიტიკა. ეს პოლიტიკა მე ვიტყოდი, რომ იყო შეფარვით სინამდვილეში არა რუსეთის მოკავშირეობის, არამედ ამის საპირისპიროდ. აქ ძალიან კარგად იგრძნობოდა ის შიში, რომელიც არსებობდა ყაზახეთში რუსეთის მიმართ, თუნდაც აი ეს ასტანას აკეთების შემთხვევა და იქ დედაქალაქის გადატანის შემთხვევა ზუსტად ამაზე მიუთითებს, რომ ყაზახეთი და რუსეთი ვერ მოძრაობდნენ ერთ ზოლში. ეს რუსული უმცირესობა, რომელიც ყაზახეთში ცხოვრობს, აი ეს დემოგრაფიული პრობლემები, რომელიც შეიძლებოდა დემოგრაფიული სიჭრელით შექმნილი პრობლემები, რომელიც შეიძლებოდა დამკვიდრებოდა ყაზახეთის ეროვნულ ინტერესებს, ეს ძალიან დროზე დაინახა ყაზახეთის ხელმძღვანელობამ, კონკრეტულად პრეზიდენტმა ნაზარბაევმა, და ჩილოეთში დედაქალაქის გადატანა ზუსტად ერთ-ერთი მისი მიზანი ზუსტად ის იყო, რომ აი ეს დემოგრაფიული ვითარება იქ შეეცვალა, რომ ყაზახები აეყვანა ეთნიკურად რუსები დასახლებულ ტერიტორიაზე. ამდენად და მე უბრალოდ აი კიდევ რომ გავიხსენოთ და დავამატოთ, ჯერ კიდევ უკრაინის ომამდე რუსეთის მაღალჩინოსნები, ის ადამიანები, რომლებიც ქმნიან საზოგადოებრივ აზრს რუსეთში, აი პროპაგანდისტები ან იგივე პუტინის გარემოცვა, მათ რამდენჯერმე ესე თითქოს შემთხვევით გაისროლეს, რომ ნუ აი ეს ჩრდილოეთ ყაზახეთის ტერიტორია, ეს ხომ რუსეთია და ყაზახეთი ხო, ეს ხომ რუსეთის შექმნილი ტერიტორია. ამდენად აზრი, რომ ყაზახეთის ერთი დიდი ნაწილი მაინც ეს რუსეთს უნდა ეკუთვნოდეს, ხო, ეს უკრაინაში ომის დაწყებამდე, უბრალოდ უკრაინაში ომის განახლებამდე გაჟღერდა რამდენჯერმე რუსეთში და ეს ძალიან კარგად ისოდნენ ყაზახები. ამიტომ იყო, რომ მთელი აი 30 წლის განმავლობაში ყაზახეთს ჰქონდა დამოუკიდებელი და მე ვიტყოდი არა რუსული პოლიტიკა, ის ასე ვთქვათ, რაღაც აზიურ დიპლომატიას ეწეოდა, ძალიან ფრთხილი იყო. ეხლა რომ წარმოვიდგინოთ, ყაზახეთი არ ესაზღვრება არც ევროპას, ძალიან შორს არის ევროპისგან, ძალიან შორს არის
NATO-ს გან, ანუ მას ყოფს ერთი კასპიის ზღვა და ნუ მეორე აგენ კიდევ ვთქვათ შავი ზღვა, ხო? ამიტომ გასაგებია ეს სიმთხილეც, ხო? ამით იყო ეს სიმთხილე გამოწვეული. ამდენად ხა მოსრულად მოსალოდნელი იყო ხა უხოს ფარგლებში რომ დახმარებათ ხო რუსეთს. ესე ჩვეულებრივი ამბავია, უხოს წევრები არიან და უხოს ეს ორგანიზაციის ფარგლებში ამის თხოვნა ყაზახეთს შეეძლო და რუსეთს პრინციპში ვალდებულებას ჰქონდა რომ დახმარებოდა, მაგრამ იმის იქით მოსალოდნელიც იყო რომ ყაზახეთს არ ექნებოდა რუსეთის მხარდამჭერი პოზიცია, იმიტომ რომ მას კიდევ ამბობ შიში იმის რომ რაც უკრაინაში ხდება, ეს შეიძლება გაიმეოროს ყაზახეთში რუსეთმა ზუსტად იგივე პრეტექსტებით, რომელიც ასე ხელოვნურად შექმნა უკრაინის შემთხვევაში, ასევე შეუძლია ეს პრეტექსტი შექმნას და ყაზახეთის მიმართულებითაც იგივე განახორციელოს, რასაც აკეთებს უკრაინაში. ამიტომ ყაზახეთის პოზიცია სიმართლე გითხრათ გასაგებია და მე მგონია რომ მოსალოდნელი. თუმცა რუსეთი ძალიან ნაჩხენია, არ ელოდნენ როგორც ჩანს მისგან ასეთ პოზიციას, რომ ის არაფერში არ დაუდგებოდა გვერდით, არც ეკონომიკურ პროექტებში, არც სანქციების გვერდით სწავლაში დაეხმარებოდა, არც არაფერს არ მიაწვდიდა. არ ელოდა როგორც ჩანს რუსეთი ამას. Ну, პრინციპში რუსეთი ბევრ ამას არ ელოდა, მაგრამ ისე გამოვიდა როგორც არ ელოდა. ხო, მაშინ ძალიან არასწორი გაცნობები ქონია ყაზახეთთან მიმართებაშიც, იმიტომ რომ ყაზახეთში ისევეა წარმოდგენილი რუსეთი როგორც ჩინეთი. ჩინეთის ფაქტორი მაინც უნდა გაეთვალისწინებინა რუსეთს, ხო? ჩინეთი ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ შეიძლება არ შეუერთეს სანქციებს, ქონდეს ანტაგონისტური ისე პოზიცირება დასავლეთთან მიმართებაში, მაგრამ ხა რუსეთის დასუსტება თუ ვინმეს აძლევს ხელს, ალბათ ყველაზე მეტად ხელს აძლევს ჩინეთს. ამიტომ არ მისცემდა თუნდაც ყაზახეთს ჩინეთი იმის საშუალებას, რომ რუსეთს ადვილად თავი დაეზრინა სანქციებისგან, თუ რაიმე გზა არის, ვთქვათ, რუსეთისთვის, რაიმე სასიცოცხლო არტერია თუ არსებობს რუსეთისთვის, ჩინეთს ურჩევნია, რომ ეს არტერია მის ხელში იყოს. აი, თუნდაც ჩინეთის ფაქტორის გათვალისწინებით ეს მოლოდინი რუსეთს უნდა ქონოდა. აი, ეს ყველაფერი, რაც თქვენ ბრძანეთ, ვთქვათ, შეცდომები, რომელიც თქვენ უბრალოდ მოლოდინები რომ ქონდა და მოლოდინებმა არ გაამართლა, ხო? აი, რას ჩამოთვალეთ ეს და კიდევ რომ დავამატოთ, ხო, ბევრი რომელიც იგივე ვთქვათ უკრაინაში მათ დაემართათ, ეს მიანიშნებს იმაზე, რომ რუსეთი ბევრი თვალსაზრისით არის დასუსტებული. Ну, გარდა იმისა, რომ ვთქვათ, მისი ეკონომიკა იმდენივეა რამდენიც სამხრეთ კორეის და ნაკლებია ვიდრე ესპანეთის. ნახეთ რა მდგომარეობაშია მისი სამხედრო შეერაღებული ძალები. კი, აღმოსავლეთის და სამხრეთის ფრონტზე ისინი წინ მიიწევენ, მაგრამ 70 დღეა უკვე ომში არიან და ხა რაც ქონდა დაგეგმილი, ხო, იმის მინიმუმი არ არის ჯერ შესრულებული, ხო, დონბასი. გია, ამაზე მინდა გკითხოთ, ამოცანა რა არის ბოლო-ბოლო? აი, დღეს ლავროვმა კიდევ ერთხელ რაღაცა სხვანაირად ჩამოაყალიბა მათი ამოცანები, თითქოს რეჟიმის შეცვლა არ არის ჩვენი ამოცანა. ამ დროს იყო თავიდან, ხო, ეს გაცხადებული. ჩვენ ნახეთ ამ ორი თვის მანძილზე რამდენჯერ შეიცვალა ეს გაცხადებული ამოცანა. ცოტა არ იყოს არეკადრება ესეთ რაღაცა მრისხანე სახელმწიფოს როლში შესულ ქვეყანას და მის ესეთ რა ვიცი ბრუტალურ მართველს, ხო? ცოტა სასაცილოდ გამოიყურება უკვე ამდენჯერ შეცვლილი მიზანი და ამოცანა. მე არ ვიცი ხა შიდა ბაზარზე ალბათ მისი პროპაგანდა მოაგვარებს ამ ყველაფერს, მაგრამ რეალურად რა უნდა ავიღოთ სახელმძღვანელოდ, ანუ რა უნდა რუსეთს, ხო? აბსოლუტურად ფრონტზე რაც ხდება, იმასაც თუ გადავხედავთ, მის შესაძლებლობებს თუ გადავხედავთ და მის განცხადებებს თუ გადავხედავთ, რას ელოდება ახლა რა მომენტს ეძებს, ანუ რა უნდა? ერთ-ერთი ვერსია რომ რაღაც თუნდაც პატარა წარმატება უნდა რომ გამოძრეს ამ ვითარებიდან, ხო? არის ვერსია რომ მიუშვა პუტინმა ყველაფერი უკვე თვითდინებაზე და ნუ რაც იქნება იქნება, როცა იქნება იქნება და რაღაცნაირად მერე ხალხი მიეჩვევა ამას, ხო? აი, თქვენ რა ანალიზს აკეთებთ მის ამოცანებთან დაკავშირებით ახლა ამ მომენტში? ხო, მე აბსოლუტურად მართალი ვბრძანდებით დასა ომის დასაწყისში, სხვა სანამ ესე იგი შეტევას დაიწყებდა მანამდე ამ თავის სიტყვაში სულ სხვა მიზნები წარმოადგენდა პუტინმა, ეს ვერ განხორციელდა. აი, მე ვამბობდი რომ როგორ ჩანს, აი, პროგრამა მინიმუმი რაც შეიძლება ახლა ამ დროს მათ ჰქონდეთ, ისიც ვერ არის შესრულებული, ხო? დონბასის დაკავება მთლიანად,
და სამხრეთ უკრაინის მთლიანად დაკავება, რომ დაუკეტოს ალბათ გასასვლელი ზღვაზე უკრაინას, ხო? მარიუპოლიც კი არ არის, ესე იგი, არის იქ ტერიტორია, რომელიც დღემდე არ არის ოკუპანტების კონტროლის ქვეშ, ხო? იქ აგრძელებენ უკრაინელები ოკუპანტების წინააღმდეგ ბრძოლას და პროფ თქვა, რომ მარიუპოლი სულ დაიღეს, ესეც არ არის ძალაში, ხო? ამდენად რაც დრო გადის, კი კიდევ ამბობ, მიიწევენ ისინი რაღაც ადგილებში წინ, ეს იქნება აღმოსავლეთ უკრაინა თუ სამხრეთ უკრაინა, მაგრამ მინიმალური ამოცანები, რაც მათ შეიძლებოდა ჰქონოდათ, ეს არ არის დაკმაყოფილებული, შეიძლება ვთქვათ, ესეც არის ერთ-ერთი მიზეზი, რომ აი მოლდოვას მიმართულებით ცდილობენ, ნუ აშკარად აგრესიას აქვს ისედაც ადგილი, მაგრამ ვფიქრობ, რომ შეიძლება საომარი მოქმედებების დაიწყონ მოლდოვას წინააღმდეგ. მოლდოვას ძალიან არის ეს რეალური გია, მოდი ბარემ აქვე დავაზუსტოთ, რის ხარჯზე, რა საშუალებებით უნდა დაიწყონ. გუშინ ტაიმში დაიწერა, რომ ისინი აპირებენ ყირიმიდან ჰაერით გადასვან მოლდოვაში ძალები და აი იქიდან მერე შეუტიონ უკრაინას. თუმცა ჩვენ ვიცით, რომ ვარაუდობთ, რომ უკრაინა რაღაც ეს გულხელდაკრეფილი არ დაჯდება და არ უყურებს, ხო? როგორ ჩაივლის მთელი ეს პროცესი? რამდენად აქვს რუსეთს დღეს ამის ძალა? როდესაც აი ბოლო ინფორმაციით, მაგალითად დღეს ბრიტანეთის თავდაცვის სამინისტრომ დაწერა, რომ მისი მობილიზებული ძალებიდან უკვე დიდი ნაწილი მწყობრიდან არის გამოსული, რაც მან უკრაინაში რისი მობილიზაციაც გააკეთა, 25% მინიმუმ უკვე მწყობრიდან დან არის გამოსული და სინამდვილეში უკრაინაში მობილიზაცია გაუკეთა თავის სახმელეთო ძალების 65% დაახლოებით, ესეც მათი ინფორმაცია. აი რა საშუალებით უნდა წამოიწყოს ახლა მოლდოვაზე შეტევა რუსეთმა? არ დაჭირდება რუსეთს რაღაც დამატებითი ძალის ხმევა. მოლდოვას 1994 წლიდან აქვს გამოცხადებული ნეიტრალიტეტი და მათ რეალურად არაფერი გაუკეთებიათ იმისთვის, რომ შეექმნათ წინააღმდეგობის გამწევი სამხედრო შეერაღებული ძალები. მოლდოვას არ ყავს 10,000-იანი სამხედრო შეერაღებული ძალებიც კი. უბრალოდ შეგახსენებთ, რომ დნესტრისპირეთში ისედაც დგანან რუსები. კი ბატონო. რა მახსოვს, ორი ბატონო. მოლდოვას აიღებს თავისუფლად, ხო? და შეიძლება ეს დაუშვათ. რაღაც განსაკუთრებული ძალის ხმევა და მოლდოვას აღებით ის რამდენიმე მიზანს აღწევს ერთდროულად. აი თქვენ ბრძანეთ, რომ რაღაცა გამოსავალი რო იპოვოს, რაღაცა მინიმალური წარმატება ჭირდება. ეს მინიმალური წარმატება შეიძლება იყოს მოლდოვა. ეს ძალიან კარგად გაიყიდება პუტინის მიერ რუსეთის შიგნით თავის ამ დაბრმავებულ მოქალაქეებში. ითქვის, რომ იცით რა, ჩვენ დავიბრუნეთ ისტორიული ბესარაბია, რომელიც აი როგორც უკრაინას არ აქვს არსებობის უფლება, ასე არ აქვს არსებობის უფლება მოლდოვასაც. ეს იყო ჩვენ მიერ შექმნილი რაღაც ერთეული, ეს არის ისტორიული ბესარაბია, რომელიც ჩვენ გვეკუთვნოდა და აი ჩვენ დავიბრუნეთ. აი როგორც კი ანუ გია, შეიძლება მოლდოვას დაპყრობა უნდოდეს არა ვთქვათ უკრაინაზე შესატევად, არამედ თავისთავად, ხო? როგორც მოლდოვას დაპყრობა. არ დამისრულებია, ნინო, ეგ არ მითქოს, არ დამისრულებია. ეს არის ერთი, ხო, პირველი, რომ ბესარაბია დავიბრუნეთ. ეს ძალიან კარგად გაიყიდება რუსეთში, თუნდაც, რა ვიცი, აი ამ 9 მაისის ეიფორიაში, ხო? მეორე, რასაც ვქვათ მოლდოვის დაკავებით გააკეთებდა, ის ესე იგი შეკრავდა უფრო აი კალს, რომელსაც კრავს უკრაინის გარშემო, ხო? აი მოლდოვას დაკავებით ის ვქვათ შეეცდება, რომ გაზარდოს, ასე ვქვათ, უკრაინის გარშემო ეს კულტი თუ ალყა, ხო? ახედან უფრო ახლოს იქნება უკრაინის ვქვათ დასავლეთ უკრაინის ტერიტორიებთან, იგივე ვქვათ ვოვთან, ვთქვათ, ხო, აი დასავლეთ უკრაინაში განლაგებულ სამხედრო შეერაღებულ ძალებთან, ხო, აი მათაც მიუახლოვდება, ხო, ანუ აი ყურს კიდე უფრო მეტად ვთქვათ შეკრავს უკრაინის გარშემო, ხო, ამავდროულად იქიდანაც შეუძლია, ხო, უკვე მოლდოვის მიმართულებიდანაც შეუძლია, რომ აი რუკას თუ დავხედავთ, ნახავთ, რომ იგივე ვთქვათ ოდესის მიმართულებით ვერ ჭრის, ხო, ეს ნიკოლაევი ვერ აიღო, ხო, ვერ ახერხებს, რომ აი ნიკოლაევი აიღოს და იქიდან გაჭრას გზა ოდესისკენ, ხო? მაგრამ ამით საშუალება იქნება, რომ მეორე მხრიდანაც, ასე ვთქვათ, შეუტიოს ოდესას. ანუ ეს ის ზონა, რომელიც რჩება უკრაინას დღეს შავ ზღვაზე გასასვლელად, ხო? ნუ ამით აი ეს ამოცანა იქნება, რომ ეს შავ ზღვაზე მთლიანად ამოუკეტავს უკრაინას გასასვლელს. ანუ ამ შემთხვევაში
ერთი რო ბესარაბიას ვიბრუნებთ, კარგი ლოზუნგია, ბესარაბია ნაშა და რაღაცა ეს კარგად გაეყიდება. Შიგნით და მეორე სამხედრო თვალსაზრისით თუ მოლდოვას დაიკავებს და მოლდოვის ტერიტორიის მხრიდანაც უკვე ესე იგი დაიწყებს შეტევას უკრაინის მიმართულებით კონკრეტულად აი სამხრეთ უკრაინის მთლიანად დასაკავებლად, რა საკვირველია ესეც იქნება მისი ვიზა. კი ბატონო, მოდი ერთი რამ მინდა კითხოთ აუცილებლად მოლდოვასთან დაკავშირებით. Როცა ქვეყანა არის ნეიტრალური და მე მგონი აი ეს ილუზიები საქართველოსთან მიმართებაში ნეიტრალობაზე ბოდვები ამან მაინც უნდა გააქარწყლოს, რომ რუსეთს თუ მოუნდა და გადაწყვიტა შენი დაპყრობა, გინდა ნეიტრალურიყავი, გინდა არიყავი, მაინც მოუნდება შენი დაპყრობა, რამდენად გამოუვა, მე ეს უკვე დამოკიდებულია იმაზე, შენ როგორ იომებ, ხო? Რა შანსები აქვს მოლდოვას, რომ დაიცვას თავი? Ის არის ნეიტრალური სახელმწიფო. Მისმა პრეზიდენტმა თქვა, რომ მათ თავდაცვის საშუალება პრაქტიკულად არ აქვს. Უკრაინელები ამბობენ, რომ თუ ჩვენ მოგუმართავსო, დავეხმარებითო. Არის საუბრები, რომ რუმინეთთან ერთად დაიცვას თავი. Არ ვიცი, ვინ შეიძლება დაეხმაროს მოლდოვას უკრაინისგან განსხვავებით, არ ვიცი. უკრაინა ბევრად უფრო მომზადებული დახვდა რუსეთს, ის ემზადებოდა ამისთვის და ის აპირებს საკუთარი ქვეყნის დაცვას. Აი, მოლდოვა არ აპირებს, ჩვენი არ იყოს, რაღაც ჩვენნაირი პოზიცია ქონდა, ხო? Ბევრად პროდასავლურია მისი მართველი, მაგრამ ნუ თავდაცვის თვალსაზრისით ჩვენი ხელისუფლების გავს განცხადებებს აკეთებს. Რა ელის მოლდოვას ამ შემთხვევაში? Ნუ მოლდოვა ბევრად უფრო მომზადებელია ომისთვის, ვიდრე იგივე თქვა საქართველო. Ნუ მოლდოვამ ზოგადად ეს ნეიტრალიტეტი არის ძალიან სახიფათო თემა, ხო? ნეიტრალიტეტი ქვეყანამ კი არ უნდა გამოაცხადოს. ნებისმიერი ქვეყნის ნეიტრალიტეტი უნდა გამოაცხადონ და აღიარონ მისმა მეზობლებმა. ანუ არანაირ მნიშვნელობა არ აქვს ახლა ჩვენ რომ ვთქვათ, რომ საქართველო მდებარეობს პლანეტა იუპიტერზე. ვიქნებით პლანეტა იუპიტერზე? ო, დედამიწაზე ვიქნებით ისე. ჩვენ რომ ვთქვათ, რომ ჩვენ ვართ ნეიტრალური ქვეყანა, ეს რა ხელს შეუშლის რუსეთს, რომ თავს დაგვესხას? Uime, საქართველო ნეიტრალურია და როგორ შეიძლება მას თავს დავეს, ხა? Amas itqvis Ruseti. Es tkva Rusetma 1921 წელს, როცა ნეიტრალური იყო საქართველო, თავს დაეს, ხა? Ჩვენთან რუსული პროპაგანდა ასე გვეუბნება, რომ თუ ვიქნებით ნეიტრალურები და არ შევალთ ნატოში და არ გავძლიერდებით თავდაცვის თვალსაზრისით, არ გაღიზიანდება რუსეთი და არ დაგვესხმება თავს, თუმცა მოლდოვის მაგალითზე ჩანს, რომ მაინც შეიძლება გაღიზიანდეს, ხო? Propaganda მუშაობს გაუნათლებელ საზოგადოებაში. Თუ ჩვენს თანამოქალაქეებს ექნებათ უფრო მეტი განათლება, ეცოდინებათ, რას ნიშნავს ნეიტრალიტეტი, როგორი ნეიტრალიტეტი არსებობს, ისტორიულად რა მაგალითები გვაქვს ნეიტრალიტეტის, მაშინ პროპაგანდა არ იმუშაოს. Propaganda მუშაობს გაუნათლებელ საზოგადოებაში, ხო? ჩვენ შემთხვევაში იყენებენ ძალიან მარტივ რაღაცას, მუშაობენ აი იმაზე, რომ საბაზისო განათლება არა აქვს ჩვენს მოქალაქეებს საერთაშორისო პოლიტიკაში. Როგორ შეიძლება ნეიტრალიტეტი დააბოლო ხალხი, მაგრამ ჩვენთან ბოლდებიან? ხო, ხდება ეს კი, მე გეთახმებით, რომ პროპაგანდისტულად ამას აკეთებენ, მაგრამ ნუ ნეიტრალიტეტი მაშინ უნდა აუხსნათ, ხო, ჩვენს მოქალაქეებს, რა არის ნეიტრალიტეტი, რა შემთხვევაში უმუშავია, თუ უმუშავია, საერთოდ ძალიან იშვიათ შემთხვევები ვარ, როცა ნეიტრალიტეტმა იმუშავა. აი მოლდოვა არის ამის მაგალითი, 94-დან ნეიტრალურია, მაგრამ დნესტრისპირეთის პრობლემას რა გაექცა, შეჭრილია რუსეთი და ოკუპირებული აქვს მისი ტერიტორია თან ისე, რომ მოლდოვას ის საერთოდ არც ესაზღვრება, ხო? უკრაინის მაგალითი, ნეიტრალიტეტი ჰქონდა უკრაინასაც, უბლოკო სტატუსი ჰქონდა უკრაინასაც, მეტიც რუსულ სამხედრო ბაზებს მიცა ყირიმში, ხო, სევასტოპოლის ბაზები დაუთო, მიუხედავად ამისა, რა დაემართა უკრაინას 2014 წელს, გვახსოვს. ჩვენივე მაგალითი, 1921 წლის მაგალითი, როგორ შემოიჭრენ გამოცხადებული ნეიტრალიტეტის და 20 წლის შეთანხმების შემდეგ რუსეთთან, და ჩვენივე მაგალითი 90-იან წლებში, ხო, ჩვენს ჰქონდა რუსეთთან შეთანხმებები, რომელიც არაერთხელ დაარღვიეს, ჩვენ არასდროს არ გვითქვამს 90-იან წლებში, რომ ან ნატო გვინდა, ან ევროპის კავშირი გვინდა, ვერ ვიტყოდით 1999 წლამდე, ამას უბრალოდ ვერ ვიტყოდით, იმიტომ რომ საქართველო არც იყო აღიარებული როგორც ევროპული სახელმწიფო, ხო? აი წარმოედინეთ 1999 წლამდე მარტო შევარდნაძეს კლავდნენ ორჯერ, ხო? რა უკეთეს? კი ბატონო, და აფხაზეთში წაგვართვეს და რუსეთმა თუ გადაწყვიტა, ომი იმას კი არ დააკვირდება, ეხლა უი ამათ ნეიტრალიტეტი აქვს გამოცხადებული, თუ ბაიმე ნეიტრალიტეტის გამოცხადება ხო არ უნდა, თუ ომი თუ გადაწყვიტა, ჯერ ერთი ჩვენ რუსეთთან ისედაც ომის მდგომარეობაში ვიმყოფებით.
ჩვენ რუსეთთან გვაქვს დღეს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება. კი ბატონო, გია, ცოტა დრო გვაქვს და ორი კითხვა მინდა მოვასწროთ. უპრეცედენტო პროცესები, რაც მიდის მთელ მსოფლიოში საერთაშორისო თანამეგობრობის გადაწყვეტილებები, როდესაც უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა ალიანსებს, ფორმალობებს, წარსულში რა გამოცდილება იყო, წარსულში ვინა პოლიტიკას აწარმოებდა, გულისხმობ მაგალითად გერმანიას, რომ შეიარაღებას არაძლევდა არავის თავდასხმით. Შეიარაღებას, ანუ ყველა ყველაფერს აძლევს უკრაინას და ძალიან გაცხადებულია ამოცანა, რომ რუსეთი უნდა დამარცხდეს, რომ მან ვერასოდეს ვეღარ შეძლოს იმის წამოწყება, რაც წამოიწყო უკრაინაში, ხო? როგორ ფიქრობთ, აი ძალიან საინტერესოდ მიდის პროცესი ბირთვული იარაღთან დაკავშირებით, რუსეთი სულ ისევ იმუქრება, უბრალოდ მისი პროპაგანდა უფრო იმუქრება და ავითარებს ამ თემას, რომ აი თუ რამეა ჩვენ გვაქვს ბირთვული იარაღი, ხო? Თუმცა დასავლელი პარტნიორები უკვე სხვადასხვა განცხადებებია და რაღაცნაირად შევაჯამებ, ამბობენ რომ პუტინს პირდაპირ ძალიან ხშირად უგზავნიან მესიჯებს, რომ მისთვის ეს იქნება კატასტროფული შედეგის მომტანი და მოკლედ ბოლომდე არიან ჩართულები აი ამ პროცესში უკვე დასავლელი პარტნიორები, არ ვიცი რამდენად რეალურია, უკვე ამერიკის კონგრესში კინზინგერმა შეიტანა რეზოლუცია, რომელსაც არ ვიცი მიიღებს თუ არა კონგრესი, მაგრამ თუ მიიღო მაგალითად ამერიკის პრეზიდენტ შეეძლება რომ ამერიკული ჯარი შეიყვანოს უკრაინაში, თუ იქ მოხდა ქიმიური, ბიოლოგიური და ბირთვული იარაღის გამოყენება. აი მოდით აი ამ პროცესზე გვითხარით, რამდენად აქვს შანსი რუსეთს, რომ გაიმარჯოს პირობითია, მაგრამ აი თავი დააღწიოს იმას, რაც მისთვის არის უკვე განსაზღვრული და გამიზნული. ამ რეჟიმის დაშლა და რუსეთის განიარაღება, რეალურად ამაზე ღიად არის ხო საუბარი, რომ რუსეთს აღარ უნდა ქონდეს ბირთვული იარაღი, სავარაუდოდ იგულისხმება და აი ამ ტიპის შეიარაღება და ამ ტიპის რეჟიმი. რა შანსები აქვს რუსეთს, რომ აი ამ ყველაფერს გადაურჩეს? Ანუ შენარჩუნდეს ისე როგორც არის. კი ბატონო, აი ეს რეჟიმი შეინარჩუნოს პუტინს. მაშინ უნდა შეიცვალოს პუტინი, ხო? მაშინ უნდა შეიცვალოს. ადამიანები იცვლებიან, რასაკვირველია და როცი ქრისტიანობის დიდი იდეაც ეგ არის, რომ ადამიანები შეიძლება შეიცვალონ სავლე იქცეს პავლე. აქ ერთადერთი არის პუტინი თუ შეიცვლება, ხო? რითიც ახლა მე სიმართლე გითხრათ არ მჯერა, ანუ არ მგონია რომ პუტინი შეიძლება დღეს აი რა ვიცი რამდენი გრადუსით ვერ გეტყვით, ხო? რა ვიცი 150 გრადუსით უნდა მაშინ შეიცვალოს, ხო? რითიც არ მჯერა. სხვა რაღაცა შანსი რომ სხვა რამე სხვანაირად რამე მოხდეს უბრალოდ არ არსებობს. მე მგონია რომ გააგრძელებს პუტინი იმას რაც აკეთებს, ეს აუცილებლად მიიყვანს რუსეთს იმ მდგომარეობამდე, რა მდგომარეობაში არის დღეს ჩილოეთ კორეა. დასავლეთ გადაწყვეტილი აქვს რუსეთში რეჟიმის შეცვლა, არავინ აპირებს დაждდეს და გააგრძელოს იგივე ტიპის საუბარი იგივენაირად პუტინთან, ხო? რუსეთთან გააგრძელებენ საუბარს, როგორც გააგრძელებენ, როცა იქ არ იქნება პუტინის რეჟიმი. პუტინი არ შეიცვლება, შესაბამისად პუტინი უნდა წავიდეს. მე მგონი ძალიან სასახა ამ საკითხებში. კი ბატონო, და საქართველოზე მინდა კიდევ ვილაპარაკოთ, უკვე მესამეთ თუ სწორად დავითვალე, მესამეთ არის ბრალდება უკრაინული მხრიდან, რომ საქართველოს დახმარებით შეიძლება რუსეთმა თავი დააღწიოს სანქციებს. აი კიდევ ბოლო განცხადება იყო ისევ უკრაინული დაზვერვის მხრიდან გუშინ და აქ უკვე საუბარი იყო იმაზე, რომ დაზვერვის მონაცემებით აზერბაიჯანი, სომხეთი საქართველოსთან რუსული პროდუქციის საერთაშორისო ბაზრების მიმართულებით რეექსპორტის თაობაზე მოლაპარაკებებს აწარმოებს რუსეთი და ექსპორტზე მესამე ქვეყნებში პროდუქციის გატანა იგეგმება ქართული, სომხურ და აზერბაიჯანული პროდუქციის საფარქვეშ და ამ ქვეყნებში უკვე 200-ზე მეტი ახალი კომპანია დაფუძნებული. ეს უკვე მესამე შემთხვევაა, მე მგონი თუ სწორად დავთვალე, პირველი ნამდვილად არ არის. საქართველოს პასუხობს სულ რომ აი მტკიცებულებები სად არის, მტკიცებულებები პრინციპში ესე ღიად არ არის, მაგრამ ივანიშვილის საუბარი რუს სანქცირებულ ბიზნესმენთა შეიძლება ერთ-ერთ მტკიცებულებათაც ჩავთვალოთ, ხო? როგორ ფიქრობთ, საქართველოს ხელისუფლება აი ამ ვითარებაში, ამ მდგომარეობაში, აი ასეთი საქციელით რა შანსებს გვიტოვებს, რომ ჩვენ ამ პროცესში გავყვეთ ჩვენს ცივილიზებულ სამყაროს, ჩვენს პარტნიორებს ცივილიზებული სამყაროდან სამომავლოდ, მოკლედ საითაც მიდიან ისინი, თუ ჩვენ მაინც გადაუხვევთ უფრო რაღაცა უცნაურ შავხორელში რუსეთს ვეღარ დავარქმევ და რაიმე გაერთიანებას არ
საქართველოს მოქმედი ხელისუფლებისგან ალბათ ყველაფერია მოსალუნელი, მაგრამ მე ვისურვებდი, რომ უკრაინა წარმოედგინა უფრო მეტი მტკიცებულება. ყოველ შემთხვევაში მე ამ მტკიცებულებებს ჯერჯერობით ვერ ხედავ. თუ ამბობენ, მტკიცებულებებს უნდა წარმოადგინონ. პირველ შემთხვევაში საუბრობდნენ, რომ რაღაცას ვატარებთ, მაგრამ წარმომავლობის ქვეყანას არ დაუსახელებია, თუ ვატარებთ, ვის პირს ვატარებთ. Am შემთხვევაში ახლა საუბრობენ აზერბაიჯანი, რომელმაც აგერ საჰაერო სივრცე გადაუკეტა რუსეთს და არ ვიცი რის რეექსპორტზეა, რა რომელ ქვეყანაში უნდა მოხდეს ამის რეექსპორტი, რომელი ქვეყნებია სადაც რუსული პროდუქცია უნდა გაიყიდო. Ან რა რუსულ პროდუქციას საუბარი, რომელ შეიძლება საქართველოს გავლით რუსეთში რეექსპორტზეა საუბარი, არ ვიცი. Ანუ როგორ რუსეთიდან საქართველოს შემოვა და მერე ისე უკან რუსეთში დაბრუნდება? არა, საქართველოს გავლით რაღაცა ტიპის პროდუქცია შემოვა საქართველოს და მერე გადავა რუსეთში. ხო გახსოვთ, ორმაგი დანიშნულების პროდუქციაზე იყო ლაპარაკი. მაშინ თქვა, ნინო წარმოავლობის ქვეყანა, გამტარ ქვეყნებს ნინო ასახელებენ მარტო, რომელი ქვეყნიდან მოდის ის პროდუქცია, რომელიც აქ დაფასოვდება, დაერტყმება ქართული ეტიკეტი და წავა რუსეთში. გითხრა რა მაშინ ის რომელი ქვეყანა, რომლიდანაც მოდის? იმ ქვეყნებზეც ვილაპარაკოთ, მაშინ მარტო საქართველოზე და აზერბაიჯანზე არ შეიძლება იყოს საუბარი, ხო? მეტი მტკიცებულებები მინდა უკრაინელების მხრიდან, საქართველოს მთავრობის მხრიდან ყველაფერი არის მოსალოდნელი. Ანუ თქვენ არ მიგაჩნიათ ეს გამართლებულად და სწორად ეს ბრალდებები, გაღიზიანებთ აშკარად, ხო, უკრაინის მხრიდან ეს ბრალდებები? არა, არის იცით, არა, საერთოდ არ ვიზიანდები, მე საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ყველაფერი არის მოსალოდნელი, მაგრამ როცა ასეთი ბრალდება ისმის, მეც გონია, რომ უფრო მეტი მტკიცებულებები უნდა არსებობდეს. შეიძლება მათ გააკეთონ ეს განცხადებები ისე, რომ მტკიცებულება არ ქონდეთ? იცით რა, ესეთი განცხადებები მტკიცებულებების გარეშე არ უნდა არის. ზოგადად. რაღაც ხმაური ისმის გარედან, ბოდიში უნდა დაგემშვიდობოთ, გია, ცუდად მესმის თქვენი ხმა და უნდა დაგემშვიდობოთ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გია ჯაფარიძე იყო ჩვენი სტუმარი, დაუბრუნდებით რეკლამის შემდეგ. ფიქრია ჩიხრაძე, ლელა ჯეჯელავა იქნებიან ჩვენი შემდეგი სტუმრები.